ვისაუბრებთ მუცლის პრესზე. შეკითხვა იყო, რომ რატოა ზოგ ადამიანს რო აქვს მუცელზე 6 კუბიკი, ზოგ ადამიანს 8. ან ვარჯიშის შედეგად, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი მისაღწევია. ჩვეულებრივი მოკვდავებისთვის მითუმეტეს ძალიან ძნელია. ჭირდება მნიშვნელოვანი წონაში კლება, ბევრი ვარჯიში. მაგრამ მაინც ზოგ ადამიანს აქვს 6 კუბიკი, ზოგ ადამიანს აქვს 8. რატო? ახსნარია ესეთი, რომ ეს არის მუცლის სწორი კუნთი. აი ეს მთლიანად ბრტყელი გრძელი კუნთია, მოკლედ, რომელიც ჩამოუყვება ჩვენ მუცელს მთლიანად ასე. და სეგმენტირებულია ეს კუნთი 1, 2, 3 ზონრით. სამი შემაერთებელ ქსოვილოვანი ზონრით არის სეგმენტირებული. და ზოგ ადამიანის შემთხვევაში ამ სამი ზონრის ნაცვლად არის 4 ზონარი. იმ ადამიანს, ვისაც 4 ზონარი აქვს 8 კუბიკი, იმ ადამიანს, ვისაც გენეტიკურად 3 ზონარი აქვს, აქვს 6 კუბიკი. უმეტესობა ადამიანებს აქვს 6 კუბიკი, იმიტომ რომ 3 ზონარი აქვს ამ მუცლის წორ კუნთზე. ეხლა ასევე კითხვა იყო, რომ აი რატო ესე ძნელი ხო? ესე ძნელია, იმიტომ რომ უპირატესად ეს კუნთი კუნთის გამოკვეთა დამოკიდებულია წონაში კლებაზე. არა იმდენად ვარჯიშზე, ვარჯიშსაც მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო მეტად ესაა წონაში კლება. სხეულის ცხიმი დაახლოებით უნდა იყოს 13-14%-ზე ნაკლები კაცების შემთხვევაში. ძალიან ძნელია, რომ 13-14%-ზე ჩამოიყვანოს სხეულის ცხიმი. აი არის სხეულის ცხიმს რაც ზომავს ეგ აპარატები, ახლა ნელთ საათებსაც აქვს, ასწორებსაც აქვს. აი რომ გაიზომო ცხიმი, მაშინაც კი როცა თავი გამხდარი გეჩვენება, ცხიმის პროცენტულობა საკმაოდ მაღალია, ხომ დაახლოებით 20-დან ახლოს, 20-18, 17 და ამავდროულად. და აი ეს მუცლის კუნთები რო გამოჩდეს, ამისთვის უნდა იყოს 14-13%-ზე ნაკლები. და კარგად რო გამოჩდეს, აი ესე ბოდიბილდერებს რადონზე წავთ ხოლმე, ზოგჯერ 6-8%-ზე ახლოს ხეულის ცხიმი. ეგ არის. რა შეიძლება ქალებს, ქალების შემთხვევაში 18% უნდა ჩამოცდეს ხეულის ცხიმი, რომ ამ კუნთებმა გამოკვეთა დაიწყონ. ქალისთვის ეს ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ქალს საშუალოდ 25-30% აქვს ხეულის ცხიმი. ასე რომ აი ძალიან ძნელია, მოკლედ რა, დიდ შრომას მოითხოვს, ვარჯიშსაც მოითხოვს. ვარჯიში ხან ძალიან ბევრი ტრენერია TikTok-ზე და ალბათ გაგნა ახი და კარგადაც ხსნიან, რა ვარჯიშები ჯობია მუცლის პრესისთვის, პრესის ვარჯიშებია ძირითადად. ოღონდ თავარი კომპონენტი არის წონაში კლება, ხო? აი ის ილუზიაა, რომ აი მარტო მუცელზე დავიკლო ცხიმი, ეგ არ არსებობს. მთლიანად უნდა დაიკლო წონაში და მუცელზეც დაიკლებ ცხიმს. ეს spot weight loss არ არსებობს, ანუ წერტილოვნად წონაში კლება არ არსებობს, არსებობს ერთიანი წონაში კლება. და თუ ვინმე გეტყვით, რომ მუცელზე ცხიმს მოგაშორებს რაღაცა, უმეტესად ეს ტყუილია, უმეტესად. თუმცა არის, რა თქმა უნდა, გარკვეული პრეპარატებიც, რომელიც მუცლის ცხიმს ზოგადად ეს ვისცერალურ ცხიმს უკეთესად აშორებს, მაგრამ ეს ვისცერალური ცხიმი არ არის კავშირში აი ამ მუცლის კანქვეშა ცხიმთან, რომელიც ფარავს ამ კუნთებს. ანუ ეს სხვა რაღაცაა კიდე. ანუ ვისცერალური ცხიმი არის შიგნით მუცელში და ეს მართლა შესაძლებელია, რომ გარკვეული პრეპარატები, მაგალითად გარკვეული სტილის ვარჯიშები მუცლის ვისცერალურ ცხიმს უკეთესად წვავს. ზოგადად ისედაც ეგ ცხიმი უფრო მალე იწვის, იმიტომ რომ მეტაბოლურად აქტიურია. ეს გასაგებია, მაგრამ ის რომ რაც პრეს ჭირდება, რომ კანქვეშა ცხიმი აღარ იყოს, ამისთვის საჭიროა დიდი დრო, საჭიროა მნიშვნელოვანი წონაში კლება. და ამას ამ მომენტალურად რომ ამ ადგილობრივად რომ მაინცამაინც ეს კანქვეშა მუცლის ცხიმი მოიშორო, ამას ვერ გააკეთებ. აი ეს არის თქმაც მინდოდა. მაქვს ამ საკითხზე ცურცელი ვიდეო YouTube-ზე, თუ გაინტერესებს შეგიძლიათ უყურეთ.